მოგესალმებით, უყურებთ კურიერს 12 საათზე, ახალამბებს იზი ბურნაძე გაგაცნობთ. Იქნება თუ არა მორიგი უნებართო ვიზიტი სალომე ზურაბიშვილს მთავრობამ ლიეტუვაში გამგზავრებაზე უარი უთხრა. პრეზიდენტის სამუშაო ვიზიტს 10-12 აპრილს გეგმავდა. თანხმობისთვის მან მთავრობას 27 მარტს მიმართა, თუმცა განკარგულების შესაბამისად ვიზიტზე უარია. მართველი გუნდის განცხადებით სალომე ზურაბიშვილმა კონსტიტუციის დაარღვევა საკუთარი ქცევით აღიარა. Მაინც გაემგზავრება თუ არა პრეზიდენტი ლიეტუვაში. სალომე უერთაშვილმა მოისმინა შეფასებები. Salome, როგორ ხსნის ქართული ოცნება Salome Zurabishvilis მოთხოვნას? Da, Salome Zurabishvilis vizitis განხორციელებაზე uari Constituției 52 muhlis შესაბამისად etkva, tsava tu ara is mainz, at 12 aprils Vilniusi escher aris utsnobi, radgan prezidentis administratsia sam sakitqtan dakavshirebit dametebiti ganmartebebi ar gauketebia, tumtsa shepasebebi ukve ketdeba politikur tsrebshi, dges pirveli shepasebebi gaaketes opozitsiis tsarmomadgelebma. Ეს ქართული ოცნების სისუსტეზე მიუთითებს და ამით პრეზიდენტს არაფერი არ აკლდება. Ის დადიოდა საკუთარი ხარჯებით ევროპაში და ფიქრობ, რომ შეძლებს ამის გაგრძელებას, მაგრამ მოსამოლობაში სახელმწიფო ინსტიტუტების დაკნინებას მეტყოლებს ეს ყველაფერი და კრიტიკული განსხვავებული აზრის წინააღმდეგ ასეთი ბერკეტების გამოყენებას. Უნდა იქნება თუ დადიოდა ეხლა შეუშლის ხელს თუ აქვს ფინანსური რესურსი შესაბამისი წავა ალბათ. Საერთოდ ვერ ხვდები პრეზიდენტის სტატუსს აღება რა სამსახურება. Მე არ ამირჩევია Salome Zurabishvili, ვინც აირჩია ის ხალხი. Și ne batem romașii, am ofers prezidenț. Cargi arare, sarce europului, ce va arare. Scoala vizit, scoala urtier, toba, spate, han, mișolo, baux, gin protocoluri, cos, gin, sahan, se poate șoris, mișolo, bisicos. Scoala vizit, sau, stau, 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 რაჭიღება სახელისუფლებო გუნდს მართველმა პარტიამ დღეს სალომე ზურაბიშვილს კიდევ ერთხელ შეახსენა კონსტიტუციის დარღვევა და გარდა ამისა აღნიშნა რომ მისი მოთხოვნით რომ ნებართვა გაცემულიყო ლიეტუვაში ვიზიტთან დაკავშირებით სალომე ზურაბიშვილმა თავად აღიარა რომ კონსტიტუცია დაარღვია. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციას სალომე ზურაბიშვილმა ნებართვა თხოვა იმ მუხლით, რაზეც ამბობდა რომ ამ მუხლით ნებართვა არასრულშეო, არ უნდა გაიცემოდეს. Სხვა მუხლი აპელირებდა საკონსტიტუციო სამართლოში. Ანუ იმ ის მუხლი, ის პუნქტი მიუთითა, რომელსაც არ აღიარებდნენ, ეს არ არის იმ მოქმედების დამრეგულირებელი, რომელსაც პრეზიდენტმა ქვეყნის გარეთ უნდა ვიზიტები განახორციელოსო. Ამ მუხლით მიმართა. Ანუ ამ ერთი ჩანაწერით აღიარეს რომ სიცრუე იყო ფეიკი იყო სრული მთელი დავა მათი საკონსტიტუციო სასამართლოში. Რატო გადადო არის? Ახლა როდესაც მან მოითხოვა შესაბამისი პროცედურით, რაც კანონმდებლობით გაწერილი არის ნებართვა, კიდევ ერთხელ მიუთითებს იმას, რომ მან ფაქტიურად ამით აღიარა, რომ მისი წინაქმედებები იყო კონსტიტუციასთან შეუსაბამო, მაგრამ ამავდროულად არც ერთხელ ბოდიში არ მოუხდია საზოგადოების წინაშე კონსტიტუციის დარღვევაზე. Ამიტომ როდესაც ხედავთ რომ ადამიანი, რომელიც ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ მოქმედებს, ადამიანი, რომელიც საჯაროდ აცხადებს, რომ საქართველო თურმე არ იმსახურებდა 2022 წელს კანდიდატის სტატუსს, ადამიანი, რომელიც იწყალებს ისეთ დამნაშავეს, როგორც ნიკა გვარამია არის და დგავს ქვეყნის საწინააღმდეგოდ კონკრეტულ ნაბიჯებს, ასეთი ადამიანისთვის იმის უფლების მიცემა, რომ მან განახორციელოს ქვეყნის სახელით საგარეო ვიზიტი ოფიციალური მაღალი რანგის, რა თქმა უნდა, არანაირ საფუძველს არ იძლევა. Salome Zurabishvilma vizitis nebartvastan dakavshirebit mtavrobas 27 martis mimarta, tumtsa mtavrobis gankargulebis mikhedvit mat mas uari etkva 10-12 aprils Lietuvaši dagegmil vizitshi monatsileobaze. Madloba Salome Zurabishvilis uarze shefasebebi gagvatsno Salome Uertashvilma. Facebook-მა ისა ინფორმაციო ბანერები დაბლოკა, რომელიც როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ, იყო პასუხი ოპოზიციის ნაწილისა და არასამთავრობო ორგანიზაციების დეზინფორმაციაზე გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით. Ქართული ოცნების შეფასებით სტილი იგივეა, როგორც ნაციონალური მოძრაობის დროს სიმართლეს ვერაფერს უხერხებდნენ და ერთადერთი გადაწყვეტა იყო საინფორმაციო საშუალების ჩახშობა. მართველი გუნდის თქმით, ახლაც ზუსტად იგივე მეთოდი გამოიყენეს. ლელა ჯავახიშვილი მუშაობს თემაზე, რომელიც უერთდება კურიერის ეთერს. ლელა, რა შეფასებები კეთდება? Martorul Gunci.
Da, cartul ăsta bășii, am bobendrom, matmier gavțele buli, sa informații obane, rebi, concretul imizezit, am izmit, tai bloca, umbrale sobis liderist kmitistrom, ramdeni mi atasi, carti, ert greșit, ai șala, ixneba, im capșirit romelit, misit kmit cartul arasam tarobo, concretul organizație, psaht, Facebook, tan sarta, șorsovac, pak, checkertan, mamuka, dinerazist kmit, es miutite psimazerom, mesame sector, s opoziția, scamtura lobis canonis, sapiris pilot, realuri ar. Argumentele ar acuta misiile de cămit, pasuri se gătește misnăsulat, mat zâlis chmeva mi-martes să informații o să schiule bicișcășo bicișcândrat, mamucam dinerazi șepase bit naționaluri modrau bicișveli metode bia. Am dinem iatăsi paneri dai bloca paneri, ho, cardi, naruiz, paneri dai bloca, romelici ho, să pasuho imtșru campaniis. Comunitatea tătărmoș mi-a spus răbdă de NGO sectorul is radicaluri națiile, problema este șașan sau cum își aferă datga, dar cel scuie agar gazdit dar ian s-a sutat cu tili băși. Ramdeni mi-a thas is tablu cu el tăt, asuxe da, asuxis pasuxis argatze ma, iti trasmis naos, nu denateși mi-a ce ma trasmis. Rom, ubrat argumentele scuiari șuilebe, adnenda a reporte ben, ramdeni mi-a se uledam iani a reporte psi ma trasmis. Asta are reporte pe nimeni, nici nu mai mașini rotesat, ar trebui să-ți faci pe televizie și ați fost rău, bistros. Asta e bloc al nimeni, nici nu mai suta, mat zalaga, când ata, la mat, cred că mașini zalaga, cineat, sareps, mohua, ragat, reacție, vigare, când ata, zalaga, sam toharu, a principiu, și eu, dar cu patru, sedica, panazis, fac ce tip, ragat, organizația, risete, timp, tauri, contractori, sacatul, dar Facebook, da, vreau, mat, ca cineat, este tu, te văd, ai să-i cad, da, umulțime, blat, tu gada, umulțime, bitaruci, globaluri, omis, partea, s-o va să-mi pune, ironii, ulegem, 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 ერთ დღეში რამდენიმე ათასი ბანერის დაბლოკვა, რომელზეც სიმართლე იყო დატანილი და არგუმენტები არ წარმოდგენია, ნიშნავს იმას, რომ ნაცნობრეობის მეთოდები ისევ ძალაშია. Ქვეყნის შიგნით აღმოიხურა, ახლა ქვეყნის გარედან დარჩა. Ქვეყნის ამაში რამდენი ფული იხარჯება ცალკე. Ამის გამჭვირვალობა ხო უზრუნველყოფილია, მათ რომ ვკითხო. Ამას ცალკე დაადგენს კიდე ქართული საზოგადოება და ქართული სახელმწიფო. Ამიტომ სიმართლეს წინ ვერაფერი დაუდგა, რაც ამა რეპორტო, დაბლოკო, რაც ამა ებრძოლა. Radom Zaishala Sapasuho Banerebi sa informatio carte biromelic. Arasam Tarobo sectorista opoziției Smhidan, Gavcelebul, sa informatio Banerebi, Smhua Amastan, dacă aș rebi opoziția, ce ați ha de benom, de scola periu, ca aș rebi de bab, holot Facebook, sa administrației scade scotile bas. Ati dreamandeli brzola, maciori sunt din Arab, sa arm hot, parlament, ce arame sa informația, si ce și de mă să vorbesc și rodesat. Facebook ma uam rau în taroba sa dacă aș rebuli, guerdebiți, așa la antidasalor dezinformații, zgamo, de si ochveni ga dahteli puli de ara, donorebis, mă să vorbesc și de vert holcean, scartul sa nebas rogole și nie, criticul lui Hmis, democratii, dar maciori sunt standarde, abis romalic, da sau le ci, maciori socialor, celeb și Facebook is meșobit, e-blog eba, si albis, carcelebis gam. Facebook it's. Așa se blocaus, dacă unul mai are autenturi de halbiau, atât spune unul că va câte tot. Și s-ar iși izcizarul meu să cartul este blocaus și șeii fans, ar iși izcizarul meu să cartul este nemoc, tavoz obscaierti ane viscai. Martul Gunchi, care a scăzut pentru a mai oponente psara cu trialuri argumente, bine, asta dacă aș fi rebit tura, do marunda i-a fost cu ega nașimi rebuli, gam jura lobișe să fie canoni de ambo pentru a mi spui să mai oponente, bine, scoate scoase așa le bepsmi martave. Ce n-ar mugismenia, ar certi argumente, tu, ratom, arunda, ignez mirebuli, canonicam jurul obișesahe, mugismenet, holo, dezinformație, bit, pactobrivit, colebit, anima damiane, bizgan, bizganat, dezinformația, pactobrivat, savagero, marcat, icta. Esaris radicaluri opoziția, dar și s-ar bamisat, i-sa damiane, bivinț, amavne, ce obis, paris, gananț, hatia, democratia, stan, araperia, tmat, saerto, dar și s-ar bamisat, ce ni s-a zogatoeba, hedaso, gamci. Ჟურნალობა ეს არის დღეს ჩვენი ქვეყნის გამოწვევა და ამ გამოწვევას სჭირდება სამართლებრივი პასუხი. Გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის საპარლამენტო განხილვები კი მომდევნო კვირიდან დაიწყება, საკანონმდებლო ინიციატივა ორშაბათს ბიუროს ხდომაზე გავა. Მადლობა კანონპროექტზე შეფასებები ლილა ჯავახიშვილმა გაგვაცნო. Თბილისის ქუჩებში ახალი პლაკატები გამოჩნდა. მასზე დატანილია იმ NGO-ების ხელმძღვანელთა სახეები, რომლებიც გამჭვირვალობის კანონს ეწინააღმდეგებიან. პლაკატზე ასევე დაბეჭდილია სლოგანი „სამშობლო არ იყიდება“.
Helsinki's Comisiei Senatis Khelmzvanelba Sakartvelos Parlamentshi Utskhovri Gavlenis Kamchiralobis Shesakheb Kanun Proektis Tavidan Dainitsirebas Gamoikhmaura. Es Sakartvelos Mqipe Demokratiaze Mizan Mimartuli Tavdasma Es Kanun Proekti Rusuli Kanomdeblobit Aris Shtagonebuli Da Misi Mskavsia Natkomia Gantskhadebashi. Chven Sakartvelos Khelmzvanelbas Movutsodebt Rom Es Kanun Proekti Miatavas Atskhadebs Komisiis Tamchdomare. Utschori Gavlenis Kamchiralobis Shesakheb Kanun Proektis Tavidan Ganxilvas Sinanulit Vuqurebt. Amis Shesakheb Ki Germanis Tarobis Spikeris Moadgilem Ganatskhada. Kveqana Evrokavshiris Reformebis Gzaze Dgas Da Itsis Rom Presis Tavisupleba Da Demokratia Kavshiris Fundamenturi Komponentebi Aghnishnavs Kristiane Hopmani. Sagareo Gavlenis Kamchiralobis Kanun Proektshi Sitqvebi Utschho Zala Namdvilad Arjghers Megobrulat Tser Sakartveloshi Chekhetis Elchi. Diplomatis Ganatskhadebas Gamoikhmaura Umravlesobis Lideri Mamuka Mdinaradzis Ganatskhadebit Ratom Aris Kanoni Chventan Problema Rotsa Svagan Sagetkhi Problemas Ar Tsarmoadges. Rodesa Chveni Partneri Kveqnebidan Konkretuli Adamianebidan Tu Oficialis Strukturebidan Matchoris magalita Chekhetis elchidan vismet chven ganatskhadebas rom utskhouri gavlena utskhouri tsala ashghers ara megobrulat mashin me qvela shevakhsenebt gaekenebul sameposhi rogor kvia kanons utskhouri gavlenis registratsiis skema evrokavshirshi ara tu gavlena aramet ak nakhsenebia interesebis tsarmodgina upro meti mesame qveqnebis sakhelit ganmakhortselebeli interesebis tsarmodgenlobis gamchvalobis shesakheb shida bazars harmonizebuli motkhonis datseba შემდეგ, Australia, მაგალითად, უცხოური გავლენის გამჭვირვალობის სქემის აქტში არსებობს ჩანაწერი. Კანადა, უცხოური გავლენის გამჭვირვალობის გაძლიერება. საფრანგეთში დაინიცირებული კანონი. უცხოური გავლენის დასაძლევად და არწერი არსადაც რუსული ან სხვა ქვეყნების გავლენის დასაძლევად. ახალ ზელანდიაში სამადარის გაყოფილი ესეთი დიფერენციაცია, საარჩევნო აქტი, დანაშაულების შესახებ აქტი, დანაშაულების შესახებ აქტი და კომპანიების შესახებ აქტი. Უკრაინა გარკვეული საკანონმდებლო აქტების შეწორების შესახებ, რომელიც მიზნად ისახავს უკრაინის ეროვნული უსაფრთხოების უზრუნველყოფას, საინფორმაციო და სატელეკომუნიკაციო სისტემებში ეროვნულ უსაფრთხოებაზე აქცენტი. ამერიკის შეერთებული შტატები უცხოური აგენტის რეგისტრაციის აქტი და ასე შემდეგ. Ანუ რატომ არის ჩვენთან პრობლემა, რაც სხვაგან აბსოლუტურად პრობლემას და ლეგიტიმურ საფუძველს წარმოადგენს ასეთი კანონების მიღების. Თუ ვინმეს მეაჩნია, რომ Atara ქვეყანას ცირერ იცხოვან ერს არა აქვს იმის უფლება რაც შეუძლიათ გააკეთონ დიდმა ქვეყნებმა მე ასე არ მიმაჩნია ქართველ ხალხს ასე არ მიაჩნია ჩვენ ვართ ძალიან ამაყი ძალიან თავმოყარე ერი და ყველას ვთხოვთ მეგობრებს განსაკუთრებით ნუ დაგვიშლიან და თიც ნუ დაგვიქნევენ ისეთ რაღაცაზე, რაც თავისთან აქვთ, რასაც თავისთან არეგისტრირებენ. Საქართველოში ნუ მიცემენ ექსტრემისტებს იმის საშუალებას, რომ რუსული დაუძახონ იმას, რაც მოქმედებს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისრაელში, კანადაში, ახალ ზელანდიაში, რაც ინიცირებულია ევროკავშირში. Ცოტა მკაცრი რეგულაციებითაც კი ვიძლია ჩვენ პროექტშია წარმოდგენილი. Ჩვენ ვართ ამაყი, თავმოყარე ერი და ასეთ მიდგომას არ ვიმსახურებთ არავისგან. Ჩეხება დღის სხვა სიახლეებს მართვით სუნთქვაზე რჩება კაცი, რომელიც კლინიკაში უგონო მდგომარეობაში შეიყვანეს. Მას სასტიკი წამების კვალი აღენიშნება. დანაშაულის ადგილის ზუგდიდია, თოკით გაგუდულია მამაკაცის მეუღლე. Ტრაგედია დევნილთა დასახლებაში მას შემდეგ დატრიალდა, რაც ნაწამები ცოლქმარის საკუთარ სახლში მეზობლებმა იპოვეს. დანაშაულის სავარაუდო მოტივზე საუბრობენ ახლობლები, ყვებიან, რომ დამნაშავეთა მიზანი სავარაუდოდ ოჯახიდან ფულისა და ძვირფასეულობის წაღება იყო, თუმცა უცნობია მოახერხეს თუ არა სახლიდან დამნაშავეებმა რაიმე საღება. Arabii ar zăvoriat. Arabii. Raiu ar, arabii da raz, raz ta e gebda. Raz. Raz e mogi de narbici. Rata mogi e zeskai. Da, rata mdaci e zeskaci. E baragul pe nara ușa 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 ușa
Sahazinda, cum că ți-a venit să ne bani la obiti, excoriație, vitaje și lopepi, eu cartonist au infacte, pacient a înceat atea coronarul în geografia, pacient este un comare obamit, abser ce banțime, pe pamartici, în coze, dar de bașe sta bamisi, coronaruba. Საყოველთა უჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში ქიმიოთერაპიასთან, ჰორმონოთერაპიასთან და იმუნოთერაპიასთან დაკავშირებული მედიკამენტები, რომლებიც ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე პაციენტებისთვის არის საჭირო, სრულად დაფინანსდება. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის განცხადებით, წლის განმავლობაში 25000 ლარიანი ლიმიტის ფარგლებში სამედიცინო სერვისი, სხეული თერაპია და ის გამოკვლევები დაიფარება, რომელიც პაციენტს მკურნალობის დაგეგმისა და მკურნალობის შედეგის შეფასების მიზნით ესაჭიროება. Რაც შეეხება მედიკამენტებს, 25000 ლარიანი ლიმიტის კალკულაციიდან ცალკე იქნება გამოტანილი ონკოლოგიური მედიკამენტები, რომლებიც გათვალისწინებულია შესაბამისი სახელმწიფო პროგრამით. Საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში სრულად დაფინანსდება ქიმიოთერაპიასთან, ჰორმონოთერაპიასთან და იმუნოთერაპიასთან დაკავშირებული მედიკამენტები, რომელიც საჭიროა ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე პაციენტებისთვის. გარდა ამისა, 25000-ის ფარგლებში წლის განმავლობაში დაიფარება სხივური თერაპია, ასევე ის გამოკვლევები, რომელიც პაციენტს ჭირდება მკურნალობის დაგეგმვის და მკურნალობის შედეგის შეფასების მიზნით. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში პროგრამულად ფინანსდება 90-მდე მოლეკულა. Ანუ 90-მდე მედიკამენტი არის მოცული, აქედან ნაწილი ფარმაცევტული ბაზრის საშუალებით მოეწოდება პაციენტს და ნაწილი არის ცენტრალიზებული გზით შესყიდული დაახლოებით 21 მედიკამენტი, რომელიც არის პირდაპირი ხელშეკრულება წარმოებლებთან. Ესპანეთის საქართველოში გაცემულ მართვის მოწმობას აღიარებს. შესაბამისი მემორანდუმი შინაგან საქმეთა მინისტრმა ესპანელ კოლეგასთან გააფორმა. შეთანხმების ძალაში შესვლის შემდეგ ქართული მართვის მოწმობის მფლობელები თეორიული ან პრაქტიკული გამოცდის ჩაბარების გარეშე შეძლებენ მიიღონ თანაბარი ძალის მქონე მართვის მოწმობა ესპანეთში, თუ იქ კანონიერად ცხოვრობენ. ვახტანგ გომელაური დელეგაციასთან ერთად ესპანეთის სამეფოში იმყოფება. შეხვედრაზე სამართლდაცვის სფეროში არსებული თანამშრომლობის მნიშვნელობასა და სამომავლო გეგმებზეც ისაუბრეს. Მას შემდეგ, რაც ჩვენ ქვეყანამ მოახდინა შესაბამისი დირექტივის კანონში იმპლემენტაცია და მართვისმოწყობის აღება გახდა ორეტაპიანი, ესპანეთის სამეფო არის პირველი სახელმწიფო, რომელმაც გააფორმა მსგავსი შეთანხმება საქართველოსთან, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს, ვისაც აქვთ ესპანეთში მუდმივად ცხოვრების უფლება, შეუძლია, რომ ქართული მართვისმოწყობა გადაცვალოს ესპანურ მართვისმოწყობაში. თუ კი ადამიანს სურს მოპედის, მოტოციკლის ან სუბუქი ავტომობილის მართვისმოწყობის გადაცვლა ესპანურ მართვისმოწყობაში, მას არანაირი გამოცდის ჩაბარება არ მოუწევს, ავტომატურად მოხდება შეცვლა მართვისმოწყობის, ხოლო სხვა ყველა დანარჩენი კატეგორიის შემთხვევაში მოუწევს მხოლოდ პრაქტიკული გამოცდის ჩაბარება. Უცხოეთის სიახლეებით განვაგრძობთ გამოშვებას. რუსეთ-უკრაინის ომი გრძელდება, ოკუპანტმა იერიში ხარკოვზე მიიტანა. თავდასხმის შედეგად 6 მშვიდობიანი უკრაინელი დაიღუპა, დაშავდა 10 ადამიანი. ინფორმაციას ომში მყოფი ქვეყნის ეროვნული პოლიცია ადასტურებს. განგაში სხმა ისმოდა ზაპოროჟიეშიც, სადაც ოკუპაციური ძალების საჰაერო შეტევის შედეგად დაიღუპა სულ მცირე 4 ადამიანი, დაშავდა 20. დაზიანდა საცხოვრებელი შენობები და სამრეწველო ობიექტები. კიევის ოფიციალური პირების თქმით, რუსეთის მოროზოვსკის ავიაბაზაზე თავდასხმის შედეგად უკრაინელებმა 6 რუსული სამხედრო თვითმფრინავის განადგურება მოახერხეს. ოპერაციის შედეგად აეროდრომის პერსონალის 20 წევრი დაიღუპა. Გასული დღის განმავლობაში 80 საბრძოლო შეტაკება მოხდა. მტერმა 14 სარაკეტო და 17 საჰაერო დარტყმა განახორციელა ჩვენს ჯარებსა და სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე. რუსული ტერაქტის შედეგად სამწუხაროდ მშვიდობიანი მოქალაქეებიც დაიღუპნენ და დაიჭრნენ. დაზიანდა და დაინგრა არაერთი მრავალსართულიანი შენობა და ობიექტი. რუსული ძალები პოზიციების გავრცელებას ცდილობენ ავდიივკას ირგვლივ. ცხელი წერტილია ხერსონის მიმართულებითაც, სადაც მტერი მდინარე დნეპრის მარცხენა სანაპირო პირს კონტროლს და უკრაინული ჯარების განდევნას ცდილობს. ჩვენი ჯარისკაცები აგრძელებენ ფრონტის ხაზზე ბრძოლას და საოკუპაციო ჯარებისა და ტექნიკის განადგურების მცდელობას.
Obigrzeldeba ahlo aghmosavletchi ghazis chandatsvis saministros tsnobit bolo 24 saatchi Israelis tavdasqmebs 54 palestinelis sitsotskhle emsxorqla dashavda 82. Kairos adamianis uplebata sabjom migo rezolutsia romelits moutsodebs Israels pasukhisgvloba aigos ghazis sektorshi ganxortserebuli omisa da katsobriobis tsinaghmdeg chadenili danashavlebistvis. Garda amisa rezolutsia moutsodebs qvela kveqanas shetsqoton iaraghis mitsodeba Israelistvis. Kveqnis premier-ministri ki braldebebs uarqobs misit kmit Israel დროებით აღარ დაბლოკავს ღაზაში ჰუმანიტარული დახმარების მიწოდების გზებს, თუმცა ცეცხლის შეწყვეტასთან დაკავშირებით განცხადება ჯერჯერობით არ კეთდება. Meore dreia Palestinii sunt harde să ceri masobrivi sa protestu acția bimarteba Ierusalim și Israelis policiam Alaxas Mecheci Gantia dis Lutsu și Shemdeg Mlutsule Bistasa și Reuat Srem Sadenia Irigamo Irena. Israelis policiis Gantz Hadebi ceremonia sa atasobit Mlutsule da Isro Ramdenime Matkani provocațiului Uzungebit Scandirab de națiile poliția Stavsta Esra. Samartal Damsulema Texmedi Palestinei da Agaves. Დაბრუნდეთ საქართველოში, ჩვენი ჯარის ფარგლებში სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებთან შეხვედრა გაიმართა. თავდაცვის ძალების მეთაურის მოადგილემ ახალგაზრდებს პროექტის მნიშვნელობა, თავდაცვის უწყების პრიორიტეტები და უმაღლეს სასწავლებელში სწავლის პარალელურად სამხედრო სამსახურის გავლის შესაძლებლობები გააცნო. მოგვიანებით სამხედრო მოსამსახურებმა სტუდენტებს თავდაცვის ძალების ისტორიის, ამოცანებისა და პრიორიტეტების შესახებ პრეზენტაციაც წარუდგინეს. Studenții sunt mai activi în Iunen, moismine selecția, kitho pasufis regim, kota, momaoși, gagdzeldeba, analogiuri, honisiebe. Moismine, veri, s-a interesat informația, vor să rezolvi ce s-a făcut, s-a contractat, s-a contractat, s-a contractat, s-a contractat, s-a Acturat mi-i comună să le vorbim cu samsahurii și seve, rezervul samsahurii, adică Twiton, tautatul Zalebi, Ukrania, niset pilovebs, da, niset helset webs, rogoricari, studenți de mogrie, murge, bulgrafici, da, colila znairat, cargi pilovebi, am istus, studenți, ma, moi, hado, stau visuali, sam șublostina se. Sopel Lishi s-a axat o infrastructură scătilmoțcobis proiecte de astrol, da, moțesrig de 8 km de și de saubnoxa. Ასევე ნახევარ მილიონ ლარამდე ღირებულების პროექტი დასკვნით ეტაპზეა სოფელ მუხაწყაროშიც. Პროექტის დასრულების შემდეგ ადგილობრივი მოსახლეობა დედაქალაქთან დაკავშირებას უმოკლესი და კეთილმოწყობილი გზით შეძლებს. Sopelnici proiectis parglepsi ganxortsiel da 1 km de sa automobilo gzis or monakvetse samshenebulo samushaoebi da proiectis ghirebuleba 474000 lari sheadgina ra chexeba sopel mukhatsqaros ak proiectis ghirebuleba 470000 lari aktivurat vimdinareob sagzao infrastrukturis moqoba chven ekhla vimqopebit sopel mukhatsqaroshi sadats მიმდინარეობს საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა, იგება ახალი ასფალტის საფარი, აღნიშნული გზით დაუმოკლდებათ გზა თბილისამდე. ქვედა მუხაწყაროს და სოფელი აგარაკების ცენტრალური დამაკავშირებელი გზა წლების განმავლობაში, შეიძლება ითქვას 10 წლეულების განმავლობაში, იყო გადაუწყვეტელი პრობლემა ადგილობრივი მოსახლეობისთვის. გზა კეთდება ძალიან ხარისხიანად, მაყოფილები ვართ. Სამტრედის მუნიციპალიტეტში შიდა სასოფლო და საუბნო გზების რეაბილიტაცია აქტიურად მიმდინარეობს. Ამჯერად კაპიტალური გზა იგება დიდი ჯიხაიშის ადმინისტრაციულ ერთეულში. ყაზბეგის უბანი სამტრედის მუნიციპალიტეტში ერთ-ერთი მჭიდროდ დასახლებულ უბანს წარმოადგენს და რამდენიმე დასახლებას აკავშირებს ერთმანეთთან. სამუშაოების მიმდინარეობა სამტრედის მუნიციპალიტეტის მერი გაიცნო. Îmi din arete cel sănătății municipalității deci ormoți kilometri meti manzilis sa automobilul și da sa umnoc zebis moțesri gebi sa mușoare bi horții el deba am gerat sa mușoare îmi din are ob sopel de jihaiși sa dat sa asfalti sa pari geba mi o tredă mi hute cu cebze agnișul sa mușoare bi șemde ca adgilobri webs ca da adgilebis comportul lui pirobe bi șehne. Sursatis eronului sa agento suprosma guris, same greusa da imeretis regionip și saham se porți spune buleptan da municipalitate, da bisham zvane leptan sa mușau și ahodre pe gabarta. Sura ce curășuma cura treba gamba hruva sursatis un nevrobis. Veterinarii sa dam cenai te dați smi martule bit arse bulim probleme psa da gamba cu obzero multă da sa zlevad nici idrotanem șomobam nici nelovania. Da i gegma samo malo irtobli vigonistie bebic. Am ahodre bis dros, deba identificereba arse buli gamba cu obzero da probleme bis.
și să mă mișcăt de ba, îmi gătim bicișemușaube, îmi gănișzi bicișemușaube, romlebit, am probleme bic, măguare bic care nariș, mi-martul. Imediat se regionează, tormentuie municipalitatea, iar acum unda zălim cîndro tânășon, susțat cerun să agentorstanu pe cele biedo, picrot zălim armate buli, proiecte bic cu acțiuni tăt gânghorțele buli, se tirogolțaris. Parosanastina anecdola, clis careșcis controli de scuadă scuadis mișcălovanii mi-martul ebi romesat curire, susțat cerun să agento, da treisat cerat acum unda irtobliu tăugig meti samușaibi romlebit unda gânghorțele clis gânghorțe. Საბურთალოს რაიონში ინფრასტრუქტურული პროექტები აქტიურად გრძელდება. Ამჯერად ფანას კერტელ ციციშვილის ქუჩის მიმდებარედ დასასვენებელი სივრცის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. Სამუშაოების შედეგად 3400 კვადრატულ მეტრ ფართობზე განახლდება სკვერის სივრცე და დამონტაჟდება ყველა შესაბამისი საპარკო ინფრასტრუქტურა. მოეწყობა სატრენაჟორო და საბავშვო გასართობის ზონა, განათებისა და სარწყავი ქსელებიც. Რეაბილიტაცია ჩაუტარდება სპორტულ მოედანსაც. Am proiectis parglepsi, ora sormuzda atam de chemsenare da irgueva, moet scoba sarcavi sistema, te coila taubistu si kneva silcebi, savadisho, da sa suenebeli, sabalsho silcebi, te proiecti male da suldeva da mai istoși, mosahleva se kneva sa șoleva, isargeblos, ketin moet scobeli, da sa suenebeli, recreațiuli silcebi. Rusavši automatorii monitoringi sistema uke 82 საწარმოში მუშაობს. Ამის შესახებ პარლამენტის გარემო სტაცისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტში გამართულ სამუშაო შეხვედრაზე გახდა ცნობილი. Სხდომაზე რუსთავის მერმა რუსთავში ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების მიზნით გაწეული სამუშაოს ანგარიში წარადგინა. Ევროსტანდარტების შესაბამისი 40 ახალი ავტობუსი, მოქმედი საწარმოების სისტემატიური მონიტორინგი, ენერგოეფექტური პროექტები, ახალი რეკრეაციული ზონები, ეკოპროექტები, ჭალისტყის განვითარების გეგმა. Ეს ის პროექტების არის Rulii Chamonatoalia, romelic Rustavši bolor celica Čigan Horcielda. Ale მნიშვნელოვანია, რომ ქალაქ რუსთავში არსებული 50 საწარმოდან 32 უკვე ავტომატური მონიტორინგის ქსელში არის ჩართული, რაც პოზიტიური დინამიკაა. Ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ თანამშრომლობას რუსთავის მერიასთან, იმისთვის, რომ ყველა მიმართულებით, რომელიც დაკავშირებულია ჰაერის ხარისხის გაუმჯობესებასთან ქალაქ რუსთავში, ჩვენ აქტიურ ნაბიჯები გადავდგვათ. წარმოვადგინეთ ჰაერის მართვის ხარისხის გაუმჯობესების გეგმის ანალიზი, თუ როგორ შევძელით ქალაქმა მუნიციპალურ დონეზე. Უკვე რამდენიმე წელია იმ პროექტების განხორციელება, რომელიც ეტაპობრივად გაუმჯობესებს ჰაერის ხარისხს და ასევე ეკოლოგიური პრობლემებიდან გამოიყვანს ჩვენს ქალაქს. ბოლო წლებიდან გამომდინარე დინამიკა და სტატისტიკა საკმაოდ კარგია და დადებითი სკენარი სიტუაცია, მაგრამ გამოწვევები კვლავ რჩება. Მრავალი მნიშვნელოვანი საკითხი დაისვა შეხვედრაზე, რაც დავიგეგმებით და ჩვენ აქტიურ მონიტორინგს გავაგრძელებთ. Dualuri Samqaro, Alexandre Varvaridzis personalul gamopenas galeria Vanda Maspins, lobs mkhatrus shemokmedebis tsiritadi mimartuleba abstraktuli pertsera. Tsarmodgenilia svadasva periodchi shesrulebuli tiloebi. Gamopenis nakhva 29 aprilamdia shesatslebeli. Sasha Varvaridze aris zalyan zainteresu tanamedrove khelovani, romelits kartul sakhelovnebo asparez გამოჩნდა უკვე 90-იან წლებში და უკვე ჩანდა მისი ძალიან საინტერესო განსაკუთრებული რაღაც ინდივიდუალური ხელწერა. დღევანდელი ექსპოზიცია ძირითადად აწყობილი არის მის აბსტრაქტულ ტილოებზე. Აბსტრაქცია არის ერთ-ერთი წამყვანი მიმართულება მის შემოქმედებაში. Აბსტრაქცია, სადაც ხშირად იკითხება ფიგურატიული ელემენტები. Ძალიან მოხარული ვარ მისი ამუშავებით. Ай მე დავათვალიერე ეს ვიდეო ნახე და ძალიან გამიხარდა, რომ ეს მისი ეს ჩვენი სამყარო ში რაც არის რა, რაც დევს, ის აქ არის შენარჩუნებული. Ჩემპიონი ქალები ამ სახელწოდების გამოფენას საფრანგეთის საელჩოს ტერიტორიის კარიბჭეზე გაიხსნა. ფოტო გამოფენაზე წარმოდგენილი იყო ფრანგი და ქართველი ქალი სპორტსმენების ფოტოები, რომლებაც ქართული სპორტის სხვადასხვა სახეობაში ისტორია დაწერეს.
Parisi am zapxos para olimpiuri da olimpiuri tamashebis championats umaspinzebs. Pirvalad istoriashi ikneba genderuli balansi. Zalyan guikharia da vamaqobt dghevandeli gamopenit, romelits frangi da kartveli championebis shesakheba. Pikrobes mnishnolovani ghonistzeba imis gasaazrebladats rom kalebis sporti isetive mnishnolovania rogorts mamagatsebis, iseve rogorts olimpiuri da para olimpiuri shechiprebebi. Aktivrat var chartuli ata kalebi meti iqve sportis chartulebi, nuis raodinoba rats uke saetashiro federatsia shekhna da gaatsanobra khalsa da mamakatsa monatsileoba, chven je shorsa vart da imedia momolshi gavzit am gavzit da da meti khali miigres monatsileobas olimpiur tamashebze. Chemtsu zalyan didi pato iqo mskav situatsiashi sakutari tavis aghmochena gamopenaze mishnolovania im kutkhit rom sports auslebos chirdeba popularizatsia da sporti erti qvelaze kargi sashvaleba ert-erti qvelaze kargi sashvaleba sotsiumshi sazgadobashi integrirabistvis qvelaze metad rats momeçona dges gamopenaze aris rom inkluziuri iqo da integrirabuli da ratkomda khalta balansi itom rom qvelts chirdeba khalebi meti Gudaurshi snowboard crossis ახალგაზრდული მსოფლიოს ჩემპიონატი დაიწყო. Ფინალური ეტაპი დღეს და ხვალ ჩატარდება. ტურნირი საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის ეგიდით ტარდება და მასში მონაწილეობას 18 ქვეყნის 80 სპორტსმენი იღებს. Საკვალიფიკაციო ეტაპზე საქართველოს სახელით 3 სნოუბორდერი გამოვიდა. Gudaurs და Lasha Berdzenishvilis ვრთავთ ეთერში. Lasha, როგორ მიმდინარეობს ტურნირი? Diehizi, Ahal Gazar Depshim, Soplios Championat, Snowboard Crosses, Disciplina Ship, Armat Ebi Daitsko, Utmutsma, Sauketeso Snowboarder, Masa Qualificatio Etapzeias Parizada, Pinalu Raunchuka, Utsta Tormeti, Mamakat, Tetexmeti, Kali, Sportsmeni Gawida, Samma Kartu Mamigo, Sa Qualificatio Etapzeias Parizada, Tumsa, Pinalu Raunchimat, Vegar Gahties, Dres, Individualur Saheobashi, Marteba, Turneri Halki, Gundur Saheobashi, Shedgeba Sakma, Beuri Halkiaris, Mosuli, Show საყურებლად სპორტსმენები კი მათ დაუვიწყარ ექსტრემალურ შოუს თავაზობენ. MTM და ეკონომიკის სამინისტრომ ძალიან დიდი საქმე გააკეთა, რომ აი ესეთი ტურნირი, რომელიც წარადგენს ჩვენ სპორტსმენებს და პირველი შემთხვევაა, სადაც ქართველი სამი გამოდის ასპარეზობაზე, ეს ყველაფერი არის იმის იქიდან გამომდინარე, რომ ეს 2023 მსოფლიო ჩემპიონატი ბაკურიანში ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ახალგაზრდები ჩაერთენ. დღეს ჩვენ აქ 2024 წლის ახალგაზრდულ მსოფლიო ჩემპიონატზე სნოუბორდის კროსის ფინალისტვის გუდაურში ვიმყოფებით. ამინდი ოდნავ ცუდია, ღამით თოვლი წამოვიდა და წვიმდა, მაგრამ მუშაობას ვაგრძელებთ. ორგანიზატორებს გამოცდილი გუნდი ჰყავთ და დარწმუნებული ვარ, რომ გამორჩეული ღონისძიებები და ყველასთვის სამართლიანი პირობები გვექნება. Მადლობა აქ გუდაურში მასპინძლობისთვის. ეს მსოფლიოს ჩემპიონატი უკვე მეხუთე საერთაშორისო ტურნირია, რომელიც ამ ზამთრის სეზონზე საქართველოს კურორტებზე ჩატარდა. Სამი მსოფლიოს თასის და ერთი მსოფლიოს ტურის ფრირაიდში. მსოფლიოს ტურის შემდეგ უკვე მსოფლიოს ჩემპიონატი გუდაურში მიმდინარეობს. მომავალი წლისთვის საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის ეგიდით უკვეა დაგეგმილი არაერთი საერთაშორისო ტურნირი, რომელიც საქართველოში გაიმართება. Მადლობა გუდაურიდან ლაშა ბერძენიშვილი საუბრობდა. Კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით რუსთაველის ეროვნულ თეატრში ქართული ანიმაციისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა. Შესრულდა ქართული ანიმაციისთვის შექმნილი ყველასთვის ნაცნობი და საყვარელი მუსიკა, რომელთა ავტორებიც დიდი ქართველი კომპოზიტორები არიან. ღონისძიება საქართველოს კულტურისა და სპორტის მინისტრი დაესწრო. განსაკუთრებული დღე გამოვიდა, იმიტომ რომ ყველა თაობას რაღაც სამახსოვრო ემოცია გაყვა. Უმეტესობას გაახსენდა ბავშვობა და იმედი მაქვს, რომ ბავშვებს მოუნდათ უფრო ახლოს გაიცნონ ქართული ანიმაცია, რომელიც ცხოვრებას გასწავლის. აი, რა არის სიკეთე, რა არის ბოროტება, რომ ყველაფერი სიკეთით არ თავდება და ეგრეთ წოდებული ჰეპი ენდი არ არის ყველგან. ხანესია და ხანისი. აი, ამას გასწავლის ქართული ანიმაცია, ალბათ უცხოური ანიმაციისგან განსხვავებით. ვფიქრობ, რომ ის ყველაზე მნიშვნელოვანი და ძირეული, რაზეც დგას ქართული ანიმაცია, ეს ჩვენმა თაობამ აუცილებლად
unda izvorese aram kholt akhalgazrdebma upros mataobama choris aris taobebi romsats ukve agar akhsos animatsia kartuli da es zalyan mishnelovani ari ro shevakhsenots da akhalgazda taobas es ukudavi da genialuri knilebebi miwatsqoda imdeni amazi musika iqo zartuli iqo archeva magram ratkma unda droidan gamomdinare sva gza ari iqo da vetsadet ro განსაკუთრებით რაც ყველასთვის არის ძალიან ძვირფასი და ძალიან საყვარელი ეს მუსიკა და მელოდიები გამოგვეყენები და მაქსიმალურად. Საქართველოს ქალთა ეროვნულმა ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის პირველი მატჩი გამართა და ლიეტუვასთან ფრედ 2-2 ითამაშა. ორივე გოლი თეონა ბაქრაძემ გაიტანა. მომდევნო თამაში საქართველოს ნაკრებს 9 აპრილს კვიპროსში ბელარუსის წინააღმდეგ იქნება, რომელიც თბილისის დროით 21 საათზე დაიწყება. It was tough game and რთული თამაში იყო, კარგად დავიწყეთ. მეტი გოლის გატანა შეგვეძლო პირველ ტაიმში. ბევრი შანსი ჰქონდა. ფეხბურთელებმა ფანტასტიკურად ითამაშეს. სამწუხაროდ ორი შეცდომის შედეგად გოლები გავუშვით. ვამაყობ ჩემი ფეხბურთელებით. თამაშის შემდეგ იმედგაცრუებულები იყვნენ და ეს ბევრს ნიშნავს. პირველი წუთებიდან ბევრი იშრომეს და სწორედ ასეთი უნდა იყოს საქართველოს ნაკრები. დღეს 12 ფეხბურთელით ვითამაშეთ. გულშემატკივრებმა საოცარი ატმოსფერო შექმნეს და ძალიან დაგვეხმარნენ. ბელარუსთან რთული თამაში გველის და ვეცდებით რომ მაქსიმუმი გავაკეთოთ. საძაბული თამაში იყო, გოგოებმა ძალიან ბევრი იბრძოლეს. მოსაგები თამაში იყო ნამდვილად, მაგრამ 2-2-2-2-ც არ არის ცუდი თამაში და მადლობა სუხტი ჩემს გოგოებს. რაც შეეხება თვითონ თამაშს, ვთვლი რომ მართლა საინტერესო იყო, დიდი მოლოდინები გქონდა. გუნდში სამზადისიც უფრო საინტერესო იყო, რამაც საბოლოო შედეგამდე მიგვიყვანა.